არსებობს პროფესიონალი. განათლებული მოქალაქის გარეშე არსებობს ძლიერი ქვეყანა. ვისაუბროთ მნიშვნელოვანზე, რადგან ყველაფერი განათლებით იწყება. Radio Imedis Eteshia საუბრები განათლებაზე. Teiko Anchaparidze-san ertat. Მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და რადიო იმედის ეთერშია გადაცემა საუბრები განათლებაზე. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს სოფიო აბულაშვილის საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატური სამსახურის უფროს. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და აქვე ვეტყვით ჩვენ მსმენელებს, მივასწრებთ ინფორმაციას, რომ თქვენ ხართ პირველი ქალი, რომელიც აი ამ სამსახურს ჩაუდგა სათავეში და ძალიან საინტერესოა, რომ მოგვიყვეთ თქვენ შესახებ და გვითხრათ ასევე თუ რას ნიშნავს და თქვენთვის იყოს ასეთი მნიშვნელოვანი რკოლის ხმთვანანი. მოგესალმებით თეიკო, მივესალმები ჩვენს მსმენელს და პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, იმისთვის რომ დაინტერესდით მანდატური სამსახურთან დაკავშირებული საკითხებით. რაც შეეხება ჩვენს ამ პოზიციაზე დანიშნას, ჩვენთვის უცხო არ არის მანდატური სამსახურის სისტემა, იმიტომ რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში აქტიურად ვარ ჩართული მანდატური სამსახურის გუნდის მიერ განვითარებულ რეფორმებში, რომელიც 2019 წლიდან განხორციელდა ჩვენს სისტემაში. მანდატური სამსახურზე ვიტყოდი პირველ რიგში იმას, რომ ჩვენი მანდატურები, ფსიქოლოგები, სოციალური მუშაკები ყოველდღიურ რეჟიმში არიან ჩართული იმ უმნიშვნელოვანესი ფუნქციის შესასრულებლად, რასაც ბავშვების ზრუნვა და მათი მხარდაჭერა ქვია. ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენ თანამშრომლებს უწევთ გამკლავება სხვადასხვა გამოწვევებთან, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, სკოლა არის ცოცხალი ორგანიზმი და ყოველდღიურ რეჟიმში გვიწევს სხვადასხვა დიდი თუ პატარა გამოწვევის წინაშე გამკლავება, რასაც ჩვენი მანდატურები, ფსიქოლოგები და სოციალური მუშაკები ახორციელებენ და ბუნებრივია, აი ამ გუნდის, აი ამ ძალიან შეკრული გუნდის ხელმძღვანელობა არის ძალიან საპასუხისმგებლო, თუმცა მე როგორც აღნიშნე, უკვე 5 წელია ამ გუნდის წევრი ვარ და ჩემთვის ახალი არ არის აი ეს გამოწვევები და მზად ვარ გავუმკლავდე იმ გამოწვევებს, რომელიც სასკოლო ცხოვრებაში სკოლის უსაფრთხოებას შეეხება. მანდატური სამსახურამდე იყო ძალიან საინტერესო გამოწვევები, ხო, ერთგვარი გამოწვევები ასევე თქვენს პროფესიულ კარიერაში, თქვენ გაქვთ ძალიან საინტერესო ბიოგრაფია, მაინც ყოველთვის საინტერესოა ხოლმე, როდესაც ჩვენ საუბრობთ ასეთ თემებზე, თუ როგორ ხდება კონკრეტული ადამიანის მაგალითზე ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ რომ ეს არ არის შემთხვევითი, ხო, ეს ის თემა, რომელიც უკვე წლებია გაინტერესებს და აი ამ თემაზე მუშაობთ, ოღონდ სხვადასხვა პერსპექტივიდან. კი ბატონო, მანდატური სამსახურში გადმოსვლამდე მე მუშაობდი თითქმის 13 წელი ვიმუშავე არასაპატიმრო სასჯელთა აღსრულების და პრობაციის ეროვნულ სააგენტოში სხვადასხვა პოზიციებზე, თუმცა ჩემი ძირითადი მიმართულება იყო სამართლებრივი უზრუნველყოფა, პროფესიით იურისტი გახლავართ და ამიტომ აი სამართლებრივ საკითხებთან დაკავშირებული თემები ჩემთვის უცხო არ არის და აი ამ კუთხით გამოვყოფდი არასრულწლოვნებთან მიმართებაში იმ საკითხებს. მოგეხსენებათ 2015 წელს საქართველოში მოხდა უპრეცედენტო რეფორმის განხორციელება არასრულწლოვანთა მართმსაჯულების კუთხით. შეიქმნა არასრულწლოვანთა მართმსაჯულების კოდექსი და აი ამ კოდექსის შემუშავებაში სამუშაო ჯგუფში ერთ-ერთი მონაწილე ვიყავი მეც და მაქვს მონაწილეობა მიღებული აი ამ საკითხების შემუშავებაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ პრობაციის სისტემაში მუშაობის პერიოდში ვიყავი პირობით ადამიანთა გათავისუფლების საკითხთა გამხილველი ადგილობრივი საბჭოს წევრი, რომელიც არასრულწლოვანთა საქმეებს პირობით ადამიანთა გათავისუფლების საკითხებს იხილავდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი იყო ჩემს ცხოვრებაში, იმიტომ რომ როდესაც გაქვს ხელში ის ბერკეტი, რითაც შეგიძლია შენ არასრულწლოვანს, რომელიც იზოლირებული იმყოფება საზოგადოებისგან, გამოუშვა თავისუფლებაზე, მიანიჭო თავისუფლება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი ამ საკითხის გადაწყვეტილების მიღება ჩემთვის და ზოგადად ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი არის. და საპასუხისმგებლო და არანაკლებ საპასუხისმგებლო ეტაპზე ხარ ცხოვრებაში ახლაც, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი არის მართლაც და ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი არის, ხო, მთლიანად განათლების სისტემისთვის და ჩვენ ვისაუბრებთ კიდევ სამსახურის ფუნქციებზე. ჩვენ არაერთხელ ქონია გადაცემა მანდატური სამსახურის შესახებ, მაგრამ აქვე კიდევ კითხავთ, ისევ აი რაღაცნაირად ერთგვარად მიუბრუნდები ჩვენ პირველ
კითხვას, რომ თქვენ ხართ პირველი ქალი, რომელიც ჩაუდექით აი ამ სამსახურ სათავეში და ასევე მოდით თქვათ, აი როგორი არის პროცენტული მაჩვენებელი გენდერული ნიშნით, იმიტომ რომ რაღაცნაირად სტერეოტიპები ირღვევა, ხო? Კი ბატონო, სტერეოტიპები დაირღვა ამ შემთხვევაშიც, როდესაც მართლაც ნუ პირველი ქალბატონი უფროსი ვარ მანდატური სამსახურის, თუმცა აქ მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი სისტემისთვის ქალების დომინანტ როლში ყოფნა არ არის უცხო, იმიტომ რომ 1840 მანდატური ყავს ჩვენ სისტემაში დასაქმებული და აქედან პროცენტული წილი 85% მოდის ქალბატონებზე, ეს ძალიან დიდი პროცენტული მაჩვენებელი არის. Თუმცა მანდატურის მიერ განხორციელებული შედეგები, რასაც ჩვენ ხედავთ სკოლაში უსაფრთხო გარემო შექმნა, ხატყობს იმას, რომ ქალბატონების როლი ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან კარგად ასრულებენ ჩვენი მანდატურები, ფსიქოლოგები, სოციალური მუშაკები მათზე დაკისრებულ მოვალეობას და ესეთ აქტიური მხარდამჭერები არიან სასკოლო ცხოვრებაში ბავშვების. აი ამ გადასახედიდან ხო თქვენ აღნიშნეთ, რომ 5 წელია თქვენ უკვე ხართ აი ამ სამსახურში და პრინციპში სხვადასხვა პერსპექტივიდან აქაც აი ამ სამსახურის განმავლობაში რაც ვითარდება ხო, როგორც ვითარდებოდა თქვენი კარიერა, თქვენ შიგნიდან იცნობთ აი ამ სამსახურს, იცით მისი საქმიანობა დეტალურად. ამიტომ თქვენთვისაც უკვე აი ეს ნათელი არის ხო, ის კონტურები, რა იქნება უახლესი სამომავლო გეგმა, თქვენი მთავარი მიზანი, ნომერ პირველი ნაბიჯი, რომელსაც გადადგავთ. Კი ბატონო, თაიკო თქვენ სწორად აღნიშნეთ, ანუ ჩემთვის უკვე იმდენად ნაცნობი არის და ორგანულია თვითონ ეს სისტემა, რასაც მანდატური სამსახური ქვია, რომ ძალიან კარგად ვიცნობ თითოეულ ნიუანს, კარგად ვიცი სად როგორ რა გამოწვევები არის, საჭირდება ჩარევა, ამიტომ ეს კარგად მაქვს გაცნობიერებული ამისი პასუხისმგებლობაც და ბუნებრივია ჩვენ ან ბოლო 4-5 წლის განმავლობაში, როდესაც ახალი გუნდი მოვიდა ამ სამსახურის სათავეში, აქტიურად ვიყავით ჩართული სამსახურის რეფორმირების პროცესში. Da, მე ორიოდე სიტყვით გავამახვილებ ყურადღებას რა განხორციელდა ამ ბოლო წლების განმავლობაში. Უპირველეს ყოვლისა ეს იყო იმ დოკუმენტის შექმნა, ერთიანი დოკუმენტის შექმნა, რომელსაც ქვია ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებაში უსაფრთხოების და საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის წესი და პირობები. ეს არის პირველი დოკუმენტი განათლების სისტემაში, რომელიც დეტალურად უზრუნველყოფს და მიჩნავს და აერთიანებს საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატურის და ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულების კოორდინირებული მუშაობის წესს. ეს არის პირველი დოკუმენტი, რომელიც ორიენტირებული არის ბუნებრივია საზოგადოებრივი წესრიგის დაცვაზე და ასევე პრევენციულ ღონისძიებებზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის სასკოლო ცხოვრებაში. Ამ დოკუმენტით ზუსტად დეტალურად არის გაწერილი, თუ რა ითვლება სკოლის ტერიტორიაზე დარღვევად და როგორ უნდა მოიქცეს საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატური და სკოლა თითოეული დარღვევის დროს. Სწორად მართოს кейსი, როგორ რა შემთხვევებში უნდა მოხდეს რეფერირება შესაბამის ორგანოებში, ფსიქოსოციალური მომსახურების ცენტრში თუ უკვე გარე უწყებების ინფორმირება. შემთხვევის სწორად მართვა, ეს არის უმნიშვნელოვანესი იმისთვის, რომ სკოლაში უზრუნველყოთ საზოგადოებრივი წესრიგის და ზოგადად უსაფრთხო სასკოლო გარემოს შექმნა. და აი ამ დოკუმენტის შექმნაში იყვნენ სხვადასხვა ტიპის სპეციალისტები ჩართული, ხო? ეს არ შექმნილა, ვთქვათ, რაღაცნაირად აი ესე უცებ, იმიტომ რომ მაგას რამდენთან ვიცი, წვინ უძღოდა, უძღოდა ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი სამუშაოები. კი ბატონო, დიდი სამუშაოები უძღოდა ამ დოკუმენტის შექმნას, იმიტომ რომ სხვადასხვა, როგორც სწორად აღნიშნეთ, სხვადასხვა სპეციალისტები იყვნენ ჩართული ამ დოკუმენტაციის, დოკუმენტის შემუშავებაში, ფსიქოლოგები იყვნენ ჩართულები მათ შორის ბუნებრივი ხა იურისტებთან ერთად, ასე რომ ძალიან დიდი შრომა ჩაიდო იმისთვის, რომ აი ესეთი დოკუმენტი გქონოდა სახეზე, რომელმაც სწორი მიმართულება მისცა უკვე აი ამ სისტემის მუშაობას. ასევე გავამახვილებდი ყურადღებას იმას, რომ ერთია ის, რომ სწორედ ვიცით რა როგორ უნდა გავაკეთოთ და მეორე შემთხვევა არის რამდენად გადამზადებული პროფესიონალი და კვალიფიციური კადრები გვყავს. ამ ხრივ ჩვენმა გუნდმა განახორციელა თვისობრივი ცვლილება მანდატურების მოსამზადებელი კურსების.
ხომ მსმენელისთვისაც ნათელი რომ იყოს ორი სიტყვით აღნიშნავ იმას რომ მანდატურის დასაქმება ხდება საჯარო კონკურსის საფუძველზე ხო კონკურსის შედეგად უკვე შერჩეული კანდიდატები შემდგომ დანიშნვამდე გადიან სპეციალურ მოსამზადებელ კურს მანდატურობის საბაზისო კურს რომელიც ორ თვემდე გაიზარდა იქამდე იყო სამ კვირამდე იყო ეს კურსები დღეს ეს კურსების რაოდენობა არის ორი თვე და ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს გადიან და სწავლობენ ჩვენი მანდატურობის კანდიდატები როგორიც არის ეფექტური კომუნიკაცია მოზარდის და ბავშვების ასაკობრივი თავისებურებები კონფლიქტების მართვა ბულინგი კიბერბულინგი სამედიცინო პირველადი სამედიცინო დახმარების გაწევა მათ შორის გადიან ფიზიკურ მომზადებას და ეს ყველაფერი ჯამში უზრუნველყოფს იმას რომ ჩვენ სახეზე ყავდეს მომზადებული და კვალიფიციური საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატურები. თქვენ უკვე დაიწყეთ შეხვედრები რეგიონებში, ხო? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრები და აი აქვე გკითხავთ იმიტომ რომ სამწუხაროდ არ გვაქვს ბევრი დრო, როგორ ემზადებით ახალი სასწავლო წლისთვის და აი როგორ ხდება ეს აფხულის აი ამ პერიოდის გამოყენება იმისათვის, რომ სკოლებში განახლებული ძალებით, ახალი პროექტებით, ახალი იდეებით შევიდნენ თქვენი თანამშრომლები და კოლეგები. კი ბატონო, ჩვენთვის, ჩვენ თანამშრომლებისთვის, მანდატურებისთვის, სოციალური მუშაკებისთვის და ფსიქოლოგებისთვის სასწავლო პერიოდი ძალიან გადატვირთულია მოგეხსენებათ, ისეთ რეჟიმში უწევთ დაძაბულ რეჟიმში მუშაობა, თუმცა უკვე არდადეგების პერიოდში ჩვენ გვეძლევა იმისი საშუალება, რომ ჩვენი მანდატურები და ჩვენ თანამშრომლები გადავამზადოთ განგრძობითი განათლებას ვეწევით ჩვენ, ასე იმიტომ რომ ყოველთვის არდადეგების პერიოდში მიმდინარეობს ჩვენი თანამშრომლების გადამზადება სხვადასხვა საკითხებზე. ანუ ეს არ არის მხოლოდ ერთჯერადი გადამზადება, რასაც თქვენ ასე ადრე ისაუბრეთ, სანამ ისინი შევნეს სკოლაში რა ტიპის მომზადებას გადიან, მუდმივი განვითარება ხდება. სწორედ ამაზე მინდა გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ არდადეგების პერიოდში ინტენსიურად მიმდინარეობს ეტაპობრივი კასკადური გადამზადება ჩვენი თანამშრომლების იმისთვის, რომ უკვე მომდევნო სასწავლო წელს შეხვდნენ შეიარაღებულები და ახალი შემართებით გნენ თავიანთი ფუნქციების განხორციელებას. ამიტომ მუდმივ რეჟიმში მიმდინარეობს ეს გადამზადების ეტაპობრივი პროცედურები. ორი მთავარი კომპონენტით არის წარმოდგენილი მანდატური სამსახური, თუმცა ვიცით რომ არის მესამე კომპონენტზეც, ხო, საუბარი. ჩვენი მსმენელებისათვის უფრო ნათელი რომ გახდეს, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი თქვენი სამსახური, რა ფუნქცია ეკისრება დღეს მას სასკოლო ცხოვრებაში. კი ბატონო, მოგახსენებთ, თქვენ აღნიშნეთ რომ ორი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი თუ არ წარმოდგენილი ჩვენ სასკოლო ცხოვრებაში, ეს არის პირველი უსაფრთხოების დაცვა, რასაც მანდატურები ასრულებენ, მეორე არის ფსიქოსოციალური მომსახურების კომპონენტი, რომელსაც უკვე ჩვენი მაღალკვალიფიციური ფსიქოლოგები და სოციალური მუშაკები აწვდიან სასკოლო ცხოვრებაში ჩართულ სხვა სუბიექტებს და უპირველეს ყოვლისა მოსწავლეებს. და დღეს უკვე ჩვენ სამსახურს ემატება მესამე უმნიშვნელოვანესი კომპონენტი, ეს არის ინკლუზიური განათლების მხარდაჭერა. აღნიშნული პროექტი ბოლო წელია მიმდინარეობს ამ პროექტზე მუშაობა საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტროს, ნორვეგიის საგარეო საქმეთა სამინისტროს და ნორვეგიის სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირთა ეროვნული სააგენტოს სტატპედის და გაეროს ბავშვთა ფონდის ერთობლივი პროექტის საფუძველზე შემუშავდა საკანონმდებლო ცვლილებები, რომლის ინიციირებაც მოხდა ამ გაზაფხულზე და უკვე განხილვები პარლამენტში დაიწყება საშემოდგომო სესიაზე, რომლის მიხედვითაც ინკლუზიური განათლების მხარდაჭერა კლიანად გადმოვა საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატური სამსახურის სისტემაში. ჩამოყალიბდება აი ამ სისტემის მხარდაჭერი მართველი ერთეული და უკვე ის ოპერაციული რგოლი, რომელიც უკვე ადგილზე განახორციელებს მხარდამჭერი პროგრამების მიმდინარეობას. თუმცა პოლიტიკის გამსაზღვრელი ბუნებრივია კვლავ სამინისტრო დარჩება განთავისუფლება. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები არის, ხო? აქვე გკითხავთ, როგორ ხდება აი ამ პროექტების შერჩევა, რომელიც ხორციელდება კონკრეტულ სკოლებსა და კონკრეტულ რეგიონებში და ნამდვილად მნიშვნელოვანი არის აი ამ პროცესში სკოლისა და მშობლების ჩართულობა.
Dai concretul magalițat sucat, cu tu protal natele ikneba ჩვენთვის. Ki batono. ჩვენი სამსახური ცდილობს ყოველთვის გაიზიაროს ესეთი წარმატებული დასავლური პრაქტიკა, აიღოს მაგალითი სოფლიოს აპრობირებული წამყვანი პრაქტიკები სხვადასხვა ევროპული ქვეყნებიდან და გადმოიტანოს და დანერგოს უკვე მოარგოს ჩვენ საგანმანათლებლო სისტემას. Ასეთი მნიშვნელოვანი პროექტები იყო ზუსტად აღდგენითი პრაქტიკები, რაც ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური არის. Საიდანაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის სასკოლო მედიაცია. Სასკოლო მედიაცია არის ის უპრეცედენტო პროექტი საქართველოში, რომელიც საშუალებას აძლევს კონფლიქტში მყოფ მხარეებს კონსტრუქციული გზით გადაჭრან ეს პრობლემები და მოხდეს ინტეგრაცია ერთმანეთთან, გაიგონ თუ რა არის თითოეული მათგანის პრობლემა და საბოლოო ჯამში მოხდეს კონფლიქტის მშვიდად დადებითად გადაწყვეტა. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომელზედაც ჩვენ ჩვენი უცხოელი დონორი ორგანიზაციის მხარდაჭერით განვახორციელეთ და აქტიურად მიმდინარეობს სკოლებში სასკოლო მედიაციის შეტანა. Ასევე სოციალური მუშაობის კომპონენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ აი ამ კომპონენტით შევედით უკვე სკოლებში უშუალოდ და ეს რას ნიშნავს? Დღეს 60 საჯარო სკოლაში საქართველოს მასშტაბით უკვე ადგილზე იმყოფებიან სოციალური მუშაკები, რომლებიც ეხმარებიან ჩვენს მოსწავლეებს სწორად წარმართონ თავიანთი საგანმანათლებლო პროცესი და დაეხმარონ ბავშვებს ის, რომ იყვნენ ისინი უზრუნველყოფილი უსაფრთხოებით, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა, მათ ქონდათ თანაბარი განვითარების შესაძლებლობა. Scolii se dăm șoblebiș chartulă, scolii administrația scolii, smopic, e masta ulebleb, pedagoge, să-i am tăiat nici nu la niaire, ai un proces cistan, mă te pita. Bună privia, ჩართულობა scolii, ეს არის უმნიშვნელოვანეს, იმიტომ რომ დამოუკიდებლად ცალკე აღებული მანდატური სამსახური ვერაფერს გახდება, თუ არ იქნება მასში თვითონ უშუალოდ სკოლის ჩართულობა, მშობლის ჩართულობა და საერთოდ საზოგადოების ჩართულობა. Ამ მხრივაც ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ თითოეული შემთხვევის დროს. Ბუნებრივია ადმინისტრაციასთან, ეს იქნება პედაგოგი, დამრიგებელი, სკოლის დირექცია, თუ სასკოლო ცხოვრებაში ჩართული ნებისმიერი სხვა პირი და რა თქმა უნდა განსაკუთრებით ბავშვის მშობელი. ბავშვის მშობლებთან უშუალო კავშირის კომუნიკაციის საფუძველზე ხდება იმ სწორი მიმართულების მიცემა მშობლისთვის, იმისთვის, რომ ბავშვი სწორად განვითარდეს. Აი ასეთ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ცნობიერების აღლება, რასაც ჩვენი ფსიქოსოციალური მომსახურების ცენტრი აქტიურად მუშაობს, სხვადასხვა ტრენინგ მოდულები აქვს შემუშავებული, განსაკუთრებით აღნიშნავდი პოზიტიური მშობლობა, ასეთი ტრენინგ მოდული არის, რომელიც ეხმარება მშობლებს სწორად წარმართონ თავიანთი შვილების განვითარება სასკოლო გარემოში. Და ნებისმიერ მსურველშეულია ჩართვა აი ამ პროექტში. Რა თქმა უნდა, ნებისმიერი მსურველისთვის ღია. Აი, რაღაცა ერთგვარად რომ შევაჯამოთ, ჩვენი საუბარი ფინალისკენ გავდივართ. მთავარი გამოწვევა, ნომერ პირველი ამოცანა და სამომავლო გეგმები. Ნომერ პირველი ამოცანა იყო, არის და იქნება ყოველთვის ბავშვის უსაფრთხო გარემოს შექმნა სკოლაში, მათი ინტერესების დაცვა, ფსიქოემოციურად უსაფრთხო გარემოს შექმნა და ბუნებრივია ამისკენ ვილტვით ყველანი და ვაკეთებთ ყველაფერს იმას, რომ ბავშვ სკოლაში ქონდეს უსაფრთხო გარემო, რომელიც ხელშეუწყობს ჩვენი მომავალი თავების განვითარებას. Ეს რა თქმა უნდა ყოველთვის იყო და არის სამსახურის გამოწვევა და იქნება. Რა შეეხება სამომავლო გეგმებს, წელს ისევე როგორც გასული წლის მსგავსად მანდატური სამსახური კვლავ მიმდინარეობს მანდატური სამსახურის გაფართოვება, ანუ ჩვენ შევდივართ კიდევ ახალ სკოლებში, იმ სკოლებში, სადაც არ ვიყავით წარმოდგენილები და ამისთვის მოსამზადებელი სამუშაოები უკვე დაწყებული არის, შერჩეული არის მანდატურობის კანდიდატები, რომლებიც აი ამ ახალ სკოლებში წარსდგებიან და დღეს უკვე ისინი გადიან, როგორც უკვე აღნიშნავენ, საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატური სამსახურის მოსამზადებელ კურსებს და ახალი სასწავლო წლიდან ჩვენ ახალ სკოლებში წარსდგებით. Და თქვენი მთავარი გზავნილი მშობლებისთვის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის თქვენი პოზიცია მათთვის. ჩემი მთავარი გზავნილი იქნებოდა მშობლებისთვის ის, რომ ისინი აქტიურად იყვნენ ჩართულები ბავშვის ცხოვრებაში, მეტი ყურადღება დაუთმევენ ბავშვებს, იმიტომ რომ ბავშვებს ჭირდებათ ყურადღება მშობლის სითბო და აი ყოველთვის მნიშვნელოვანი არის ხოლმე, როდესაც ბავშვს
მხარდამჭერად ყავს მშობელი, როგორც მეგობარი. Da, bună vreme, ჩვენ ასევე მანდატური სამსახური ვართ მათი მხარდამჭერები და ის მინდა იყოს ჩვენი გზავნილი, რომ მანდატური სამსახური ყოველთვის არის ჩვენი ბავშვების გვერდით. Ძალიან დიდი მადლობა სოფიო აბულაშვილი საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატური სამსახურის ახალი უფროსი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ საუბრობდით უახლეს გეგმებსა და ამოცანებზე. Წარმატებას გისურვებთ. Მადლობა თეიკო.